Politikuri partiების ფინანსური საქმიანობის მონიტორინგის სამსახური არჩევნებში მონაწილე 160-მდე დამოუკიდებელი კანდიდატის წინააღმდეგ სასამართლოს მიმართავს. მიზეზი უწყებისთვის კანონით გათვალისწინებული ფინანსური ანგარიშების წარუდგენლობა. შესაბამისი დოკუმენტაცია მალე მომზადდება და ის ადმინისტრაციული სამართალდარღვევის ოქმებთან ერთად თბილისის საქალაქო სასამართლოში გადაიგზავნება. ნათია თოიძე არ უკვდა ვინ მოხდა მონიტორინგის სამსახურის შავ სიაში და ამ ინფორმაციას ახლა მისგან შევიტყობთ. გიორგი გაბედავა, ვახტანგ ქურდოვანიძე, მიხეილ ხოტენაშვილი, ხუჩამ გალობლიშვილი, ელენე ჩალათაშვილი, მევლუდ კაპანაძე, ნანა, ეს არის არასრული ჩამონათვალი იმ დამოუკიდებელ კანდიდატთა სიიდან, რომლის სრული რაოდენობაც 160 შეადგენს და რომლებსაც მონიტორინგის სამსახური დარღვევაში ედავება. საუბარი არის ორი კანონის დარღვევაზე, ერთი არის პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ ორგანული კანონი და მეორე გენერალური აუდიტორის ბრძანება, რომელიც ჩვენო დაფინანსების საკითხებს აწესრიგებს. ჩვენთან ინტერვიუს დროს მონიტორინგის სამსახურის ხელმძღვანელმა განაცხადა, რომ 160-ვე დამოუკიდებელმა კანდიდატმა დაარღვია კანონი. მათ ვალდებულება აქვთ, რომ არჩევნების დანიშნვის დღიდან ყოველ სამ კვირაში მონიტორინგის სამსახურს უნდა წარუდგინონ ფინანსური ანგარიშები, რაც ამ ადამიანებს არ გაუკეთებიათ. ჩვენს მიერ შედგენილი იქნა ადმინისტრაციული სამართალდარღვევის ოქმი 160 დამოუკიდებელ კანდიდატის მიმართ, რომლებიც მონაწილეობენ ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოების არჩევნებში. ამ 160 კანდიდატის მიერ არ იქნა წარმოდგენილი ფინანსური დეკლარაცია. ასევე საკითხი შეეხება საარჩევნო კოდექსის მოთხოვნის დარღვევას, საარჩევნო კამპანიის ფონდის გახსნასთან და აღნიშნული ინფორმაციის სახელმწიფო აუდიტის სამსახურისთვის წარმოდგენაზე. პირველი შემთხვევა ითვალისწინებს 1000 ლარიან ჯარიმას, ხოლო მეორე საარჩევნო კოდექსის დარღვევა 1500 ლარიან ჯარიმას. 160-ვე დამოუკიდებელ კანდიდატს მოუწევს ორივე კანონის დარღვევისთვის ორი ჯარიმის გადახდა. ერთ შემთხვევაში ჯარიმა ითვალისწინებს 1500 ლარს, ხოლო მეორე შემთხვევაში 1000 ლარს. თუმცა მონიტორინგის სამსახურის ხელმძღვანელმა ჩვენთან საუბარში ისიც განაცხადა, რომ არც ერთ მათგან საარჩევნო პროცესში ამ დარღვევების გამო პრობლემები არ შეექმნებათ და იმ შემთხვევაში თუ სასამართლო მათ ამ ჯარიმის გადახდას დააკისრებს, არც მიღებული ხმები გაბათილდება. ნათია თოიძე გვერთვებოდა პირდაპირ ეთერში.